მეგობრებო, ყველას დღეს მე თამაში ვგეტი ახუთ შეძვას და ერთად. მოსალ ყველას. თამაში ვგეტეს. რა და პიტვა გალაგა და ფუჩავარდი. არავის რა გარჩევი. დამოკლეთ ისა. როგორც ხედავთ ახლა შეძვა ახალი ჯეტი ის აკაუნთი აქვს და ჩემთან ერთად შეიძლება ითამაშოს. იმიტომ რომ ორივეს gaming კომპიუტერები გვაქვს და მოკლედ ორივეს ერთად შეგვიძლია ვითამაშოთ რა. ჯეტი აი ყიდა თვითონაც. რედი დააჭიგე ხტები რა. ვარო Ready, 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 ready. Okay, dress it. Dress it. I'm just Sam. Bullets. I was not going to go near now. I'm going to shoot it. Yeah. We're going to be out. Are you sure? Are you sure? Yeah. Are you sure? I'm going to be out. I'm Это мне кажется, что я хочу выиграть. Это на патара из кофеля, э, хадавак. На патара рука. Ой, ты сейчас А, пасти это на кана. Машин. Хла ту итқоди, сквар дамело. Сквар дамело. Магай рагацები ხდება. Магай рага, аха, ай, ай, არ ჭდება დავდება. Али хи. Ბიჭო აქ რა გაოა, ეს არ უნდა ჩამეთო. Ковид, магай рагацები. Кай, але. ი მაგარი ვარ ხო ხედავ? აუ მე კიდევ ვერა. ვერც მე. აუ რა მაგარი გაიარე. ასვაფერ გაილია რატო ეტყვი. რა ეტყვი? ნახე რა მხელა რაღაცა არის. აუ მართლა რა მხელა არის. ცენტრი ის არის. რა ხურკლიანი რაღაცაა. ეს პირველი მასში ვაიმე, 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 გავედი. პრო რო იქნება ადამიანი. დაგელოდო? მინი გადიე, ცოტა გაიარე და ფინიში დამელო. რა მაგარი იყო შეხედეთ. Я хотел гатаитрис. Гатаитрис. Мойца, вигатаитрис ახლა. Ой, садифриде. Вигатаитрис ახლა. Санцахуესო. Гачერდი. Вигатаитрис. მე მოდი ვიცი. რა უნდა? მე მოდი ვიცი. Вигатаитрис ახლა რო ისა რაფია. აა, რამ რა დიდი არაფერი არ ეკლი გეიმერს უფრო მეტი აქვს ხოლმე მაგრამ. Где чем левелс დააკვირდით რა, გეხვეწებით რა. Ау, это африновский кидак. Сада. А, мандуна михте. Ах, ах. Ой, ах, аз диди рагацები ხდება. Сада. Чефефი ჩაშია? Ой, მე. Ау, რა გადავჩი მაგ. Ау, ау. Чефефი ჩაშია? Ара, ара. На тряд мега. Ара. Тряд мега ხდება. Трозе და რენდერი არ მინდა რა ვიდეოს. Кайца. არ მყავს მე რენდერები ვიდეოებისთვის. Ау, ზე. Ау, გავიგე რა. Ау. Ара, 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 види, види, види. Ара, шени, я магра види. У, шен сад, сад ахал. Таши, мандари, ра, рогоц кида ми. Кад ми ходи, ту вера. Таши, ха. Таши, гуане, я, си. Ой, хай, су гаму миди, чем таз магари цурде. Чувак, ра, то цурде ба, эс манкана, ра. Чем манкана цурде ба, ра. Ак. Ой, тати. Шортата би, ара, ри, ара, ри. Ту, ари. А мне вот это тоже гауди амаста. Карги ту вроде შემოწმე, არ შეთერებ. Але თუნა გახვიდე მიდი ბიჭო. Ай, როგორ გავიწოდი და ამოსე. Да гауди ясно. Никита, Никита. Иди, иди. Ара. Э, რა ჭირს ამ ხალხს? ჩინერის გაკეთებულია, თუ რა არის? Ара, ვიღაცისი კი ამა. ესენი ჩვენთვის არა, ეგეთ. Ну, ребят. Магრები ფისალი. Куда гавакете? Ага, мисс. Бичо, ра гава. Ара. Ара, ара, уйре чесу. Yes, yes. Айре. Чекпоинти, ара уйре. Ау, ара иго, чем чекпоинт. Yes. А, მე ხა მანდ მოვალ, გად მოვალ. ოთახ შევიცი და გად მოვალ და გადავიყო. თორე შენ იმ დენ და ჭირდა დენი ფი. ვერ გავდივარ. ჯო ძალიან ძალიან. აკ, აკ მსურია. აუ, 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 აუ. აკ, აკ, აკ. გასტორე. ანა მისიალ წესმართ. გასტორე, გასტორე. ო ყველა გეთი ის უარი რა ქვია მოიც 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 აა მე დაქტო ოდენე თუ რა გიყო ეხლა მე მოდი ვიცი აცნობ და გამომივიდა დაქტო ოდენე ხო ამ კერესო შეიძლება ბიჭო არა ვიღე ჩეკფოინ არა აუ გეხეთები და მოდი რა გეხეთები აუ ბიჭო გეროდები და მე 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 შემეროდები თუ მე მოდაგელებ. აი რა. მე ნამიდივარ, ნამიდივარ და გამომივიდა, ვიცი. მე გამომდის. აა გავიგე როგორ უნდა გავიგე. გამოგივიდა თუ არა?
კი, ცოტა გავიგე რომ რა, და დავიგე. მაგრამ მოკეთ მეგობარო, მეგორებო, ჩემო ძმამ ახლა დაიწყო 19 level-ზეა. და მოკლედ არა, იმ ჩიქი. კაჩი, კაჩი, ეკა. ამ კედას ან кай გავჩი. გახვედი? დახვედი. ახლა არა, მეტი წადი. აუ, წირები გელოდება, კარგი. წითელზე გახვედი, თუ წვანეზე ხარ. აუ, წვანე და მაგაზი გაგიყვარი მე. აუ რა გავამართა. წი კიდე წითელზე ხარ თუ წვანეზე ხარ? რომელზე ხარ? შენ საი ჯანდაბოში. შენ სადა ხარ? მე წვანეზე ვარ. აქ შეიძლება გააჩერე მოკანება? არა, არა, არ შეგილია. შენ მოიწოდა. შენ უჯო მაგარი მომხდარ. თუ ვიტყვით ახლა დანაფეს დავჩები რა სპირალ დარჩები. ახლა სპირალების მეფე ვინ არის, ხო იცი? ო რა ისე რა მოკანა. მათ გეთავაშე რა. მაგრამ მე თავაში მე დაიწყებ დიზლაიქები და ისწავი. არა, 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 არა. აი. ვაბა ესე იმიტომ შენ და ახლა რა. იცი ვერ თამაშობ. არა უშოს, ე? გელოდე. აი, აი არა უშოს. ო, აბა რა ამბრე. აბა შენ 1 საათი გელოდები რა. 5 წუთი. იცანშე რა, გააკეთე. 5 წუთით უკანა ხარ. არა, არა, არა. აუ, გავედი. და ნენ დენეფე ვარ. რა იცი? იმიტომ რომ ნახე სანუ, რამდენი ჩეკპოინტი მაკლია. ო, პირველ სამ მეორე სტაზე გამოვედი. ჰატუშ. არა, არა, დენეფე. ავალეთო. ჩაო კაკაო მაშინა. მაპატიე რა, ახლა ეგრე გამოვიდა. რა არის ეს? მე მაგარი მომკაო. კარგი, მოდი ახლა ახალ. მე მაგა ის. ეს რა არის? ფაში, რატომ ეს მანქანა? მანქანა ვინ? არა უშავს რა ხომ ისე. კარგი, მოგეთ მეგორებო, ახალს ჩავრთავ და დაგებრუნდებით. რა მანქანას იღებ თქვენ? განახტა. კარგი, ნახოთ, ე, ჰაერში ვარ თუ რა ხდება, რა არის? ტელშავლე. მე ტელშავლე. ცენტრ, ნუ მე ტელშავლე გასწავლე. ეს ვიცი ეს. ეს იცი, საერთოდ იცი? კი, ვიცი. საერთოდ იცი? მე ქთავდი ხა ხრებო. ხო. საერთოდ იცი ეს ვიცი, ამით თქვი რა? ესაა, ვიღაცას უყურე რა. სანახარ? ეს ის ხო არის გიორგი გეიმს ხო ხوار უყურე. აი, მაგრამ გიგი. ვარტაპელოდებოდი, სადაც ჩამოვიდოდი, გეხვეწები რა. აუ, გეხვეწები რა, დაველოდი. რა არის? არ დაგეძნები რა. რატო? ე, დაწერა შენ ის რა ფია. აა, კაი, ხო, წაი, წაი. და შეხვედი ინფინიტში. კაი. იყოს ის. ო, კარგად. კარგად. შენ ჩვენი ჩარჩები რა გიგო. დაგეძნები, მე გელოდები. ეგ. არ უნდა დაგეძნები. წადი რა. აუ, ვიტო, სადაც შევარდი. ო, რა მაგარი ჩესია. ეს ბურთები შეიძლება გაიტერო? კი და, ლევანს გასვლა. გაიტა ლევანს გასვლა. დაბო, დაბო. ანა და. ლევო. აა. აუ, ვე რა, უკვე, მე კარგი დაწყება ქონდა, ხო იცი? უკვე გადავწყვიტე. აუ, რა მაგა დავიწყე, ზეტონა кайა, ეს ზეტონა кайა, ასე. მოიცა, მე კარგად დავიწყე. დიდი, აჰა, ავიღე, შენ? აი, აკოცა, მე ხავ დავიღო, დაიცა? არა, ბიჭო. ბიჭო, დაიცა, ავიღე. ოჩა. შენ აიღე? კი. არ მე ავიღე. შენ არ აი, კაია, შენ გაგიღე. მე თავიღე, მე თავიღე. ხომ ეს, ვან, აფუე, მე გარა, ჩეკპოინტი დო. რამდენი ჩეკპოინტი? აუ, რა პატარა ისია. შენ როგორ ახა ტივები? როგორ ახა შენ ტივები? ვაის რა არის? დიდი, დიდი, დიდი. მე ხარდი მოდი და რა მაგრა. სადა ვარ? აუ, ეს რა მაგარი რუკა გამოგზავნი? ვაიმე, არა, არ დაგაფეთქდი. აფეთქდი, ე. ვაი მე მე საფეთქდები. აა, გადავჩი. აა, შენ ყოჩო. ვერა იმე ჩეკოიტი? მე დაანელო იქ რა.
Я фанти выбираю, да? Тихо, я говорю, куда идти, да? Волрайди. А, чеки ты будут, а, райс, пичо. А, мама, канал, им изгарда рахуя. Сайклон, ой, мы мусульмане. Сайклон, изгарда, и асет ярмак, чеки ты будут. Брат, перима. Ау, рама града. Ау, тира куэлло типа, шехете. О, айс грэздэлия, сама. Ва, чё ты так будите, бабе? Рама гари, как это будет. Аба, чалде, сама, бага. Аба, ту гагете. Бэба, коди пьёт, сон, зика, вакете. Ау, аду или че? Ра? Аду или че? Рари, аду. Эса. Рогу, рари. Пичо, твале ви даме. Ау, гауэ, бие. Мойца, мойца, он гадоу, а мойца ты чему отдается? Да, где? Хоме гадо, гавок это хоме твой. Я где обидел, где? Мойца чему отдается, нахуй, дайте, ой, мне. Окей. Твой Артем не чему сва, а другой. А да, да. А вот это вот си, это манкан. Иди, ай, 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 ай. Иди, первый персонаж сейчас. Ира, что ты делаешь? Ира, посмотри, что ты делаешь. Так, да, хо. А, кого там брунди? Ау, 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 рахался, ау. Миди. Ара, ара, фитки. Ты видишь, что там батха? Говори, ты. Батха, ты. Боди, я кеми, боди, да. Злюсь, рамо, поди. Первый вон. Первый раз я сахар, первый мой. Папа, да, папа, да, утром. Ау, ага, мистер Мойги, кидера. Ай, ура, сакете, че. Ай, кого стоит, Мойги, кидера. Ау, кида, ке триале. Ау, это не было, че, пульт. Да, как финиши. Мойга, ай, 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 ой, мне ара, ара, чахта, финиши, талан, мидо. Качерди, манканал, качерди. Ой, мне, ара, ара, ара. Ути, шена, хару, ой. Види, види. Види. Ара. Ой, мне, рагавок, это... Ау, чеми, рагавок. Рагавок, это... Рану, бобо, чау, иди, не. Ау, мы ДНФ дарчи, сей, йогу, эшо, гу. Уай, мы, ау, аша сулика, чудо хань, дай цай. О, рахат, о, шеру, ам даме, ну, дэ. Эти, рано, я трути дарчо, чуй мэти. Ау, кэху, дэ, ДНФ дарчи, са, рогу, дэ, чом. Шо, ДНФ хан. Ау, марха ДНФ вар, э. Тан, ау, ДНФ вар. Ау, арада, мэ, у нагау сулика, ау, мэ, шо. Види, види, ара, хайш дарчи. Хаши, дарчи. ДНФ дарчи. Мене не раса, мне пинуки его, эли. Хо, ай, гри, гада ми хада, мегу рубу сама гер, хэ, даут, мегу на арцу да тамаши. Ау, кай, да, эй. Ау, ча, хэ, бе. Матси вари дагит геда, шива тицки дэн дугу ачуэлэм. Хан тэ, оцит. Мегу рэхо, Моклет, мы говорим, а кому их зовут? Кого, это, ах, хочу что-то дать. И Россия, папа, я хочу. Агит. Мы сами, чем? А убить я тайги, да? Вести я. А убить я наконец. Из крайония. Лави крайон, трага, чё на бароку я руки. Эй, схвали, вы гонцы сама, со. Ради, бичо, вы все умные. Чем папа? Вергаусер, сколько вергаусер? Нахай, Витя, мне нравится, что я не знаю, что я не знаю.
שני ברלי עד הדן אפיים איתו טאו שאתה מאוד דירה תגיל אותו מירה מה הוא כל הכל שעד שובי תגיל אותו מהיר וואר תאי תוקו אוי מה איך אבל תלו תוקו מוקאי לצוד אהוב נראה או איזה מושא אלה בער מתקי אהו נחי למה גר מקרה אה רסו קטן מה אין זה יש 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 გასულ არა ბიჭო მოიცა დამელოდი აი არ დამელოდო წინ ძალიან ბევრი რამე მოგვრის არა წადი შე წადი არა არ დამელოდო მე მითხო დაგელოდო რომ ისა წინ ძნელი რაღაცეებია კაი მე გავამწორე ძოფო მან იყავი ჩაჩი აკუე მონა და მაგა რა დაი იხვის თავი ეკა იხვი ხო აბარა აუ მიგი თე ხაი ხომ მოიგონო ფენტერო დაშერო უთხი წამი დარმო რამჭის რა დავხტუმარ იქით აკეთ ვითფეღარაო რა მე მაგრამ მიდივარ ოი რა გული რაღაცებია ხე აუ ჯადა ამაში თუ მე გამიჭედა აქ ა მე გაბიჭო გამიჭედა რა დებილო რა მეფენე რა გაგიჭედა არა ის გამიჭი და გაჭედი ოუ გაჭედა ხო რო ვერ გადახვევ გადავიდა რაღაცე. აი ჩერდება. ერთი მოსრიალდა. ო მოსრიალდა და ჭედავს. მეგობრებო, ჭედავს, მოსრიალდა. კომპიუტერი ბრალია, მეგობრებო, რომ მოსრიალდა. ო აბა, არა ეგ არის, რა მაგალა. მიდი, მიდი. ოღონდ ლაგავს, ლაგავს, ლაგავს. ლაგავს, არა ისე. ლაგავს, თუ იყავ. მო გახვედი? კარგი, დამელოდე რა. გახვედი. ოჩა მაგარი. ეგ რაღაცა იყო. მეც გამოვედი აღარ წიდება შენი. მე კიდე არა. აუ ვერც მე ვერ გავედი. ა მეც ვიქნე გაუნა გამეჩერებინა თქო. აუ კაი რა. აუ ვიცი ვიქნე არა გააჩერო აქ. არ უნდა გააჩერო კიდე. კარგია მე გადავარ რა ვქნე. ა ეგ იმიტო არ გაკეთებული რომ რო არ გაჩერდე. რო არ გადაჭრა გაიგე რა. შორტკატი რო არ გააკეთო. ა მიდი გელდები. მე რა შორტკატი რო გააკეთო რაღაცა. ბიჭო ეს მანქანა ეგ გამიშტერებული. აა მოდიდა მოდი ე ე მომალო შეხედრა ვიჩე გადავი ჩაო კაკაო მამალო ვარო გამახო მე ხა სპეციალ დაგიჯახე ეგრო იცოდი ეგ მაგო ხარ მაგარი აღება ხე აქსელერეიში მოიცი აუ დაკარგე ვაი მე დე დიურა დაკარგე ადი გადი ბიჭო გადი გადი არა გაჩი გადი გადი ეგ აუ აუ ნახე მაგარი რაღაცა არის არა ახლა მომწოს სანემლა მე გამიდი პირველსა ვაჩი დამელოდი რა მოიცე მომასწერ დამელოდი აი დაგელოდები აჰა მე აუ ჩეკო ძალზე დაგელოდი აჰა კენრი აი ჩემო წადი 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 კარგი სამაგარი გზებია რა მაგარი ეს მაგარი ეს ფანელი ლუანი ძელია ნელი არ არის ხო? პირველი ხო ყველაზე ძნელი შეთვის. სანამ არ მოვედი და არ გაგიყვანე. უი მე რა გავაკეთე? აი მე გასა. ეს ადგილი იყო და შენ რამას ვერ ვაკეთე. რა შენ დაგიყე რა საკეთე? აუ შენი. აუ ეხლა არ მითხრო არ გადავედი. მოიცი ცოტნე გაჩერე უწევ დაველოდე. უწევ დაველოდე მაგა. აჰა. აკარ დაიწა ახალი ფიში? სო აი ხა წადი, წადი, წადი. აი არ დაგელოდე. წადი, სო გადმოვედი, წადი. ფინიშია. წადი. დენეფი. რა, ეს არის 20. ა, ორი ლეპია, ხო? სულ დამოუკიდა. მაშინ რა გვიჭი, წადი. მაშინ აღარ დაგელოდები. ნუ ახლა ეგეთ ისიც. არა, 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 აუ, ჩემი თუ მანქანა. ისროა. ხო, ზოტი. ში, გადავჭი რა მაგარი მანქანა. ჭუჭი რა მაგარი, ა, ჩე გადავ. გადამაგდო რა. კარგი რა, კვირი ხარ. ისრო გადამაგდო. რა გაკეთებულია? აუ, აუ, იგი, იგი. დი დი გასწორე გასწორე ვაიმე რა გავაკეთე გადავედი ვოლრაიდი გავაკეთე ჩემ შექმნილი არა წადი ჩემ შექმნილი ვოლრაიდი გავაკეთე არა ჩემ შექმნილი ვოლრაიდი გავაკეთე და მე რა მოვედი და გავაკეთე აი პრორო ხარ ადამიანი ხო იცი ყველა პრორო ხარ რა გასწორე არა ფეთქდე აჰა ისეს გავ აუ აკავარა ის რა ხარ იყო და რომ მილაგავ. ბიჭო, ამ დისკის ფერი და ამ მანქანის ფერი არა, ჩემ მანქანას არა, ხო იცი ერთნაირად. აკეთე, აკეთე, აკეთე.
kind of like a gummy on it. Hello. Oh, look at my sister's name. What's 76? But I can't see nothing. What can you do? Alcohol. Oh, get the dog. Oh, I'm not going to go. I'm not going to go. I'm going to go to the video. Oh, dislike me, Armin. Right, I'm going to go to the video.